მარტო ეთნიკური უმცირესობის წარმომადგენლები ვერაფერს ვერ გააკეთებენ, თუკი მთავრობა ხელს არ შეუწყობს და არ შეეცდება, რომ შეცვალოს არსებული რეალობა. Გამარჯობა, მე ვარ ეკატერინა კაპლანიანი ნინოწმინდიდან, ვსწავლობ ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტში სამაგისტრო პროგრამაზე სოციალურ მუშაობაზე. ინტეგრაციის საკითხზე მუშაობა ამ ბოლო პერიოდში აქტიურად დაიწყეს. იქამდე ძალიან ცოტა იყო და კომპაქტურად დასახლებულ რეგიონში ძალიან მცირე აქტივობები ტარდებოდა, რათა მოხდეს ინტეგრაცია სომხების ან სხვა ეთნიკური ჯგუფების ინტეგრაცია სხვა საზოგადოებაში, უმრავლესობის საზოგადოებაში. ყველაზე კარგად იმუშავა, ანუ ძირითადი ცვლილებები გაკეთდა განათლების სფეროში ყველა დონეზე. სკოლებშიც ტარდება სხვადასხვა აქტივობები, აი ბილინგური სწავლება სკოლაშიც დანერგეს, ქართული უფრო აქტიურად ისწავლება და საბავშვო ბაღებშიც დაიწყეს ბილინგური სწავლება, უნივერსიტეტებშიც აი 1+4 პროგრამა, რაც ძალიან წარმატებული აღმოჩნდა. ძირითადი სფერო ეს იყო, რომელიც ძალიან აქტიურად იმუშავა. შესაძლებელია მედიის დამოკიდებულება ეთნიკური უმცირესობების თემის მიმართ, აი მაგალითად ადგილობრივი მედია ძალიან პასიურად აშუქებს საქართველოში რაც ხდება ის ამბები და ძირითადად ხალხი მოწყვეტილია და რაც შეეხება ცენტრალურ მედიას, ცენტრალური მედიაც თუ კი აშუქებს ეთნიკურ უმცირესობებზე ძალიან ისეთ მწვავე თემებს აშუქებს, რაც უფრო ამწვავებს დამოკიდებულებას ქართველების დამოკიდებულებას ეთნიკური უმცირესობების ების მიმართ. ასევე შესაძლებელი, ანუ გასაუმჯობესებელია სამოქალაქო მონაწილეობის ნაწილი, რადგან საზოგადოება ძალიან პასიურია და როდესაც ვცდილობთ რომ გავახალისოთ და როგორმე ჩავრთოთ პროცესებში, მაინც არ უნდათ, რადგან ფიქრობენ რომ არაფერი არ შეიცვლება და ასევე გაზრებულად არიღებენ მონაწილეობას არჩევნებზე და არ იციან თუ რომელ ამ პარტიის წარმომადგენელს რატო ირჩევენ, შეიძლება აი საერთოდ არ იცოდნენ თუ ვინ არის ან რა საქმიანობს. ეგ ძალიან ცუდია, რადგან აი ძალიან მოქმედებს ეს ყველაფერი პოლიტიკურ რეგიონის პოლიტიკურ განვითარებაზე და ძალიან რთულია მერე რაღაცის მოთხოვნა და ცვლილებების გაკეთება. ქართული ენის არასამართლიანი პოლიტიკის გამო საზოგადოება, როდესაც ადამიანს უნდა რომელი რაღაც საბუთის მომზადება ან რაღაც, ან განცხადების დაწერა, როდესაც წერს განცხადებას სომხურად, ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ არ იცის ქართული ადამიანმა, პასუხი ბრუნდება ქართულად და ეს ადამიანი უნდა გადათარგმნოს ეს საბუთი, რომ გაიგოს თუ რა ხდება და მერე თუ კი რაღაც კიდე საბუთის ანა სჭირდება, აუცილებლად ნოტარიულად უნდა დაამოწმოს, რაც დამატებით ხარჯებთან არის დაკავშირებული. მნიშვნელოვანი იქნებოდა 1+4 პროგრამის ერთი წელი რაც არის მოსამზადებელი კურსის უფასოდ შეცვლა, რადგან აი სახელმწიფო ენა არ უნდა ისწავლებოდეს, ფასიანი არ უნდა იყოს სახელმწიფო ენის სწავლა. კი, ძალიან საინტერესო პროგრამა, ძალიან კარგია რომ მოსამზადებელი კურსი არსებობს, მაგრამ მაინც 2250 ლარის გადახდა ერთი წლისთვის, მაინც ძალიან ბევრია, ან თუნდაც განახევროთ, ან საერთოდ არ იყოს. ინტეგრაციის კუთხით მინდოდა რომ მთავრობამ გადახედოს ის პოლიტიკის დოკუმენტი, სტრატეგიები, რაც ჰქონდა ჩაშლილი და ის თემები, რომლის დაფარვაც ვერ მოხერხდა ამდენი ხნის განმავლობაში, ამ ყველაფრის დაფარვაზე იმუშაოს, რადგან ეთნიკურ უმცირესობებს დახმარება სჭირდება ამ კუთხით.